Tamam canım. Nasıl? Tamam canım. გამარჯობა ბავშვებო. გილოცავთ წმინდა ნიკოლოზის ხსენების დღეს. ფანტასტიკ. გეგეციოთ წმინდა ნიკოლოზის ფანტასტიკ. უფლის წინაშე და მისი მფარველობა არ მოგაკლოთ უფალმა. აბა როგორ ახართ? მას კარგად თქვენ? მეც კარგად. მას რაღაც რომ მოიწერეთ წერილები და რაღაც გავაკეთო. მას მე გახლავნახე, იმიტომ რომ მეცადინეობდი და მას შეიძლება ახლა დავწერო. შეგიძლიათ მერე დაწეროთ. მას მაშინ შემდეგ გაკუთლისთვის და წერი მე. მე საშინაო დავალებას კი არ გაძლევ, თქვენთვის გეუბნებით, რომ წერილი გააკეთო. აა, მას უბრალოდ შესასრულებლად. კარგი, ბავშვებო, ჩვენ ღონისძიებას დღეს შემოუერთდება სტუმარი უცხოელი. მე თარგმანიც გაუძღვები, თავისუფალი გაკვეთილი არაფერი არ დაიძაბოთ. ვისაუბრებთ წმინდა ნიკოლოზის დღესთან დაკავშირებით ლეგენდებზე, ტრადიციებზე, სხვადასხვა კუთხეში როგორ გაუგიათ წმინდა ნიკოლოზის შესახებ, სინამდვილეში როგორ იყო. მას მე ცალკე მიდევს მას ნაძვის ხის ქვეშ, ნაძვის ხის ქვეშ მას ის აქვია წერილი და ახლა კიდე დავწერე მას მეუთ მას. გამარჯობათ. გამარჯობა. აა, ყველას გილოცავთ კიდევ ერთხელ. ძალიან კარგი, ტასო. ესე იგი გილოცავთ. 25-ში გეგმავთ ღონისძიებას. მე მომზადებული მაქვს 14 ბავშვისთვის ტექსტი და მინდა რომ კიდე მას მე 25-ში ცეკვის კონკურსი მაქვს. ეგ გაქვს დილით და საღამოს გაქვს? არა, მას 7 საათზე მაქვს საღამოს შაბათს. ხო, მე? აი, მე ეს გავაკეთე. და აღარ შეიძლება უკვე გახსნა. ეს გადადგი იქით. ნი როგორი გავახსნა? ჩემ ნაძვის ხის საგვერდო. კატო, გილოცავ წმინდა ნიკოლოზის დღეს. მრავალს დაესწარი ბედნიერად. გილოცავ. მადლობა საყვარელო. ძალიან დიდი მადლობა ყველას, რომ ასეთი შესანიშნავი ნაკეთობები, ნახატები, ნაძერწები გადასარევია ტასო ყოჩა. გადასარევი ნაშრომები წარმოადგენთ. აი მას. ძალიან მიხარია. კარგით, ბავშვებო. ეხლა მინდა ესეთი რამე გკითხოთ. კატო, შენ ზუმით რომ ღონისძიებაში ჩაერთო 25-ში რამე რომ მოგცე ტექსტი შეძლებ? მე კი არ მინდა რომ მოგახვიო თავს და დასაძალებელი არაფერი არ არის. უბრალოდ შემაჯამებელი ღონისძიება გვინდა, წლევანდელი წლის და ცოტა გავხალისდეთ, ცოტა საზეიმო ვითარებაში რომ გავაკეთოთ რაღაცა. შემოგვიერთდები, მოგცე რამე ტექსტი თუ გაგიჭირდება. მოგხმართ. ტასო, შენ არ გეკითხები. ტასო, ერთი წამი, კატოს ვეკითხები და ერთი წამი დამელოდე. მას იდია. შეძლებ? მოკლედ, ყველას მინდა მოგცეთ პატარა ტექსტები, ზოგს ლექსი, ზოგს ისე ესე ვთქვათ, პროზაული ნაწყვეტი რაღაცა, მოსათხრობი. საქართველოს შესახებ ცნობილი ფრაზები, გამონათქვამები, საინტერესო ინფორმაცია. და მოკლედ თუ შენ სურვილი გექნება, უბრალოდ ეხლა თუ მეტყვი სურვილს, რომ კიო და მერე რომ გადათქვა, თუ ეხლა ეჭობ, რომ ვერ შეძლებ, ან შეიძლება რაღაცამ შეგიშალოს ხელი, მაშინ ეხლავე მითხარი, არ მოგერიდოთ. მირჩევნია, რომ თავიდანვე ვიცოდე ზუსტად ვინ იქნება და ზუსტად ვინ არ იქნება. ამიტომ დაფიქრდით და ისე მითხარით. ტასო, ეხლა მითხარი შენ. მიიღებ მონაწილეობა? ვინ მას ისე რა ქვია? სახალხო ტექსტები გვექნება თუ ჩვეულებრივი მას? სახალხო არ იქნება. იქნება საქართველოზე. მიიღებ მონაწილეობას თუ არა? მე კი. მას ტექსტი მოსათხრობი გვექნება თუ? ასე კი.
თუ გინდა ზეპირად თქვი, თუ გინდა წაიკითხე სულ ერთია, მე არა მაქვს პრობლემა მაგაზე. კარგი, მას. ნიერე ფანო. კარგით, მოკლედ ველოდები ახლა სხვებს და რაღაცა არ შემოდიან და რაში რა შჭირთ. ნათია, შენ მიიღებ მონაწილეობას? რა თქმა უნდა. ნათიას ის ბევრი მაქვს მომზადებული. ოდოა ყოველთვის ბევრს რო აძლევს. არა. ნათია დიდი გოგოა და კიდე უკეთესია. მასმე თუ ხო ესე რა ქვია, შაბათ ადამიან მთხოვა. ცეკვის დრო, ესა კონკურსის დროს მაშინ შემოვალ. არა, რა თქმა უნდა, ყოველას 25 არის ჩვეულებრივი სამუშაო დღე და არავის არ დაგიმთხოვთ დამშვიდდით. შენ ნინი, შენ მოგცემ რაჭაზე და ამ შემთხვევაში გალაქტიონის ლექსი არის ქებათა ქებანი კორწმინდას. ხომ არის შემთხვევი ზეპირად? მას არა. ხო, დიდი ლექსია, მაგრამ 7 სტროფიანია, მაგრამ მე მოგცემ 4-ს. მარტო, ანუ ნაწყვეტებს მოგცემ, რა ძალიან არ გაგიჭირდეს. კარგი. საქართველოს კუთხეებზე ვაკეთებ, ანუ? კუთხეებზე, კი, საქართველოს შესახებ და სხვადასხვა. შენ ცოტა სხვა რაღაცას მოგცემ. ეს ხუმი. მას. ხო, აბა ვინ მეკითხებით? მეც მივიღებ მონაწილეობას. კი, აუცილებლად, კატო. უბრალოდ შენ უნდა მეკითხა შენთვის და ისე არ გადამიწყვეტია ტექსტის შერჩევა და ეხლა ქათამაძეებსაც ველოდები და სხვებსაც ველოდები და რომ არ შემოდიან, იმიტომ გაჩერებული ვარ. ა ტასო, შენთვის მოძებნილი მაქვს. დაგასტარი ცოხუმი. ერთი წამით დაწყნარდი. ნინიონიანი ვთქვი. მარიამ როკაშვილი სად არის? რატო არ შემოვიდა? მას არ ვიცი მე. так გიორგი არბოლიშვილი, მიდი ერთი დაურეკე გიოს გეხვეწები. ტასო, შენთვის ამაქვს გოდერძი ჩოხელის ლექსი, ძალიან საყვარელი ლექსია. ესე იგი 123 გვერდზე. ისეთი საყვარელია, საპოვნელაზე მე მგონი ეგ შეგირჩიე თუ გაზაფხულზე თუ რაღაცა რა იყო არ მახსოვს. აი ესეთი ლექსი: გაზაფხულზე რომ გათბება მიწა, რომ ამოვა ენძელა და ია, საქართველო შენს ყველაფერს ვფიცავ, ლექს დაგიწერ ცისფერ პეპლებიანს. და კიდე ორი სტროფი, ანუ სამ სტროფიანია, ძალიან გრძელიც არ არის, ბევრს არ მოგცემ გაშინია. მაგრამ აია, ანუ რაღაცა შენს ხასიათს მაგონებს, რაღაცნაირი შენნაირი ლექსია და მოგიხდება. კაი, მოგცემ ამას. ეხლა ჩაინიშნე შენ ანასტასია, ტასო. ჩაინიშნე გოდერძი ჩოხელის ლექსი გაზაფხულზე. მე ტექსტ ჩაინიშნე, გამოგიგზავნი შენ. ეხლა კატოს მინდა მივცე. კატუს, შენ მინდა მოგცე ნოდარდუმბაძის ლექსი ან ფრიდონ ხალვაშის ლექსი. ერთი არის გურიაზე, მეორე არის აჭარაზე და რომელი გირჩევნია პრინციპში ახლოსაა შენთან და მას რომელი ლექსი იყო გოდერძი ჩოხელის? ერთი წამით, გოდერძი ჩოხელის ლექსი გაზაფხულზე, სამსტროფიანი ლექსია. ასე ქვია გაზაფხულზე. პირდაპირ გაზაფხულზე. კარგი. ეხლა კატოს უბრუნდები. კატო, რომელი გირჩევნია გეკითხები? ფრიდონ ხალვაშის ლექსი აჭარაჩემი თუ ნოდარდუმბაძის გურიაზე? მას ნოდარდუმბაძის გურიაზე. კარგი. ესე იგი, შენ გეკნება შენ ხარ ვენახი, ასე ქვია ლექს ნოდარდუმბაძის, ინტერნეტში შეგიძლია ნახო, მაგრამ მე ჩაგიგდებ. თუ გაინტერესებს, შენ თვითონაც მოძებნი. შენ ხარ ვენახი ნოდარ დუმბაძე, ასე ქვია. ვის გავახსენდი ახლა, რომ მირეკავენ მაინდამაინც. კარგი, ახლა ნინიონიანის მივეცი ანიტა ხურციძე. ანიტა, შენ მინდა მოგცე ლექსი რა ლამაზია თუშეთი, ლელა თანაიძეს. ახლა ჩაიწერე ეს ლექსი
არის რალამაზია თუშეთი ლელა თათარაიძე. ინტერნეტში შეგიძლია ნახო, მაგრამ ეს შენს ჩაგიგდა. კარგით, მას. Ну, დიდი ლექსი არ არის. მაიცა ერთწამი აქ როგორ არის? გვერდი 78. აბა, ნახოთ რამხელა. სამი სტროფია თუ სწორად მახსოვს. სადარის. გამარჯობა. გამარჯობა. ნატა, შენ ხარ? ხმაზე გიცან. დიახ, მე ვარ. ძალიან კარგი რომ შემოხვედი. ხო, სამი სტროფია, მოკლედ თუ შავხებ სურეთის იმას მხარეს შენ წარმოადგენ. ერთი წამით ბავშვობა გავთიშავ სპიკერს. კარგი, ნატას მინდა მივცე ეს. Так. ნატა. შენ გრძელი ლექსი უნდა მოგცე, იმიტომ რომ დიდი გოგო ხარ და ჭკვიანი. ესე იგი, ლადო ასათიანის ლექს გაძლევ. ნანა დია ნანა. კუთხეების შესახებ პოეტური ისინი რაღაცა გამონათქვამები, ზოგი ლექსი და ასე შემდეგ. ანუ საინტერესო ღონისძიებას გეგმავთ და მინდა რომ შენ გრძელი ლექსი მოგცე. თანახმა ხარ ნატა, მიიღებ 25 მონაწილეობას? დიახ, რა თქმა უნდა. კარგი, მოკლედ ტექსტი. გამარჯობა. გამარჯობა, მარი. ერთი წამით მოკლედ შენ ჩაგიგდებ და თუ გინდა მოინიშნე მაინც ყოველი შემთხვევისთვის. შენ გაძლევ ნატა ლადო ასათიანის ლექს ნანა დია ნანა. აი ასე ქვია და ანუ ერთი დაახლოებით ერთი ხუთი სტროფია. ცოტა გრძელია რა შედარებით. მაგრამ შენ ისეთი ასმა ჯგუფში ჩამიგდე. ყველას მოგწერთ სათითაოდ ცალცალკე. ესე იგი, ნატას მივეცი. ეს ქათამაძეები რატო აგვიანებენ? ცუდია. კიდე ესე იგი ნინიონიანს მივეცი. ეხლა კატოსაც მივეცი. კარგი. ჩართეთ კამერები ბავშვებო. ესა ალექსანდრე. კარგი. ეხლა გიორგი არბოლიშვილს და ნინი ფილიშვილი არის აქ? მგონი არ არის. არამას. არი, აი ნინიო. ეს ნინიონიანია. ეს არამას ნინი წაწერია, მარტო ნინი. ხო. კარგი. ნათი, შენთვის სხვა რაღაცა მინდა? შენ ლექს არ მოგცე, მეხა დიდი ხარ და მაგიტო. კარგი. ესე იგი ალექსანდრე, შენ გეტყვი, რასაც გაძლევ. გიორგი გოგოლაძე მინდა და არ არის შემოსული, ლილე წულუკიძეც მინდა და არც ისაა შემოსული. ტასო, შენ ხო მოგეცი ლექსი? დავწერ ჩატში, გინდათ? კი, შემოდი თქო, მიდი რა ნათი გეხოწები, შემოიყვანე. რომლები მითხარი თუ ყველას? გიორგი გოგოლაძე, გიორგის და მარიამი, ლილე წულუკიძე, ესენი შემოვიდნენ და ნინი ფილიშვილი და ქათამაძეები. Так. Лиле Рагвария Цулукидзе? Цулукидзе, კი. Лиле Дудას დაიყვა პატარა ძალიან და მინდოდა რომ ისიც ჩართულიყო. მარიამი დამჩა როკაშვილი. შენ მარი, ჩამირთე ახლა კამერა? დიახ, მას. შენ გაძლევ ლექს გოდერძი ჩოხელის არ აქვს. ასეთი ლექსია. დიახ. ეს უნდა ისწავლო. დიდი ლექსი არ არის, ორი სტროფია თუ სწორად მახსოვს. ერთი წამით. 95 გვერდი, აბა ნახო, ნატას მივეცი. ნატ, რა ქენი შენ გააგზავნე?
Тия, кавак за мной, да, мы тресли, у нас ситуация была грамотная, кавак за мной, да, кавак за мной, да, тави за мной, кавак за мной. Далее, как я бы шенцы, хоть арматы, бы их мерти шенскен. Матлова, диди. Так, моглет, эсейги, шен, ай, я мхила лексика, как с Мария, арари, цан, диди, саддаги чоко, арак, воромелт, алгазе, гемтхую, ай, эсейцхеба. Арак, сквия, да, годерди, чохели, хуэла, чаги, гри, там, а смагра, майнц. Эсеги, Марисац, миуэти. Александр. Райва. Раги, хуэхла, шен, моксе, нам, Алекси? Ха? Райва. И вити, ру, арцалиена, царке, хате, багузе, магра, мрага, цаунда, моксе, схуак, зарари. Нини Канделаки, Лекси, мокце деди? Ки. Чамирце, чвило, камереби, писуни ябсро, махуреби. Рагача, нормалу, рисе, деби, дама нахер. Да, рагача, Александр, седи, камера рука, рагача. Фурцель, ту рагача, микробили, чарте, камера. Чарта кола чарта, то рагат чарту агари кнеба. Вегав ге суратепс нагу курода и сино гела пара кот. Кай бошу ви харц, нахеван на чарту. Кай бошу ви, кай бошу ви. Хо-хо-хо, кай бошу ви. Александре. Нахе, эрт нахе. Шен лекси гир чем не ету? Мария, мамача, мамус, бабиш, дагуя не бич. Ара приз, карги, хмтаваре хошема хуэдит. Моглет, квентвисет, экстеби магад, мусанат и лебели, да гело дебит магит от Торес, чоулебри и срой, чарту арбит ходи арапес, и седат за анбеври, а чамит арабия. Руаргин додат, хедал дида, агаргат за лебдит. Карги, эсейги, нини пилишули, туга мочта митхарит. Ай, ай, нини. Нини ониани, а... Нини ониани, ай, агерар, сад. Меоре, нини ониани гай, да. Меоре нини виси, а бавшебо. Ай, эс. Меоре нини висия, гамгамецит хма. Инглисура друацария. Зематария. Нини, чамирте гого камера, дагенах, даменахе, швило. Нини, шен мокце лекси, раси замиставли. Пели швили, шен геунабит. Кимас. Ай. Эсэйги, катамадзе эба моэм заде, да пелешули моэм заде. Арболешу соло дэбе эхла. Эсэйги, сада, нини шен унда истало, чему сахуарело, галактион табидзис мамули. А эсэти лексия, цвриан балахзе тупэхшишвела аргавиаре, ра мамули. Шен каргат китхулоб лексепс, да эс мисцавле. Карги деди. Мисцавли деди? Мас ме? Хо. Каргит мас. Шилеби гахта, рацвен. Карги, моглед, текстев чаги грит, магра моинишне майнц. Галактион табидзис мамули. Сам стропиания диди лекси арари. Эсикнеба шени. Ме ма интересет, ме рас мадле. Шен гдзел лекс газлу да дацхнарди. А дава шелвезет. Мариам Гоголадзе Джерарам Хаус. Менахер Майнц Гогория. Карги. Тандестропиания. А, Андронике. Шен Гадзлев, Придон Хаусши, Сачара Чеми. Эсунда Мисталло. Мас, Ромали Мас. Придон Хаусши, Сачара Чеми. Ам, Экси, Дребни Чаги Гдеб. Мара, Марта да Анастасия, Расизамен, Магата Цундат. Мас, дьях, мас, ундаш, мас. Хок, арги, эртиц амит бавшебо вигаца стумари вер шемодис, да? Эртиц амит гавтишав спикерс.
კარგი, მოკლედ, გავარკვიეთ რაღაცები. ესე იგი, ქათამაძეებო, ეხლა კიდევ ამ დროს მივეცი, სხვებსაც უნდა მოგცეთ. ანასტასია, შენ უნდა ისწავლო მუხრან მაჭავარიანის ლექსი. სულ სამი სტროფია რა, ნაწყვეტია, მთელს არ გაძლევ. საშველს რომ აღარ მაძლევს ხოლმე მამულზე ფიქრი, ხანდახან გულში ღიმილივით ვიტყვი. აი ამას იტყვი შენ. ანასტასია ქათამაძე, მოინიშნე. გესმის ჩემი? Андро. Хвар гавардნენ. А, всё, гнах. Арамас. Всё, гнах. Амели, мас Анастасием რომელიქოს მას? Мухран Мачаварიანის ლექსი, საშვალს რომ აღარ მაძლევს ხოლმე, ასე იწება, მოგცემთ მე ტექსტს. ახლა ბავშვებო, როგორც იცით, მართას დღეს აქვს დაბადების დღე, შეუსრულდა 9 წელი და ეხლა მიულოცეთ ყველამ აქვე. მიდით მიულოცეთ. იმოცა მართა. მადლობა. ბრავო დაესწარე. მეძგილოცა მართა. მადლობა. ბედნიერი და სასახელოგებო გაზრდილიყავი. გაგეხარებინოს ყველას გულები. გაიხარე. კარგი, ნინი კანდელაკი, შენ უნდა მოგცე ლექსი. გამიგე? ჩაგიგდებ ლექსს. და ხო, რა ვიცი, დაძალება არ მინდა და თუ სურვილი გაქვს, გავაკეთოთ. ისწავლი, ხო? დიახ. კარგი, დღეს ახლა ამაზე მეც აღარ ვილაპარაკებ, ალექსანდრეს და დანარჩენებს. ვინმე გამომჩით, რომ არ მომიცია თქვენთვის ლექსი ან ტექსტი? მას, ჩემთვის, მას. მართასთვის არ მომიცია. კაი, მართა შენ შეგირჩევ. ეხლა უბრალოდ ამერია რაღაცეები და თან სტუმარიც შემოვიდა. ესე იგი ბავშვებო, მე გითარგმნით დღეს თქვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ჩვენს ტრადიციებზე, ჩვენს წარმოდგენებზე, რა ვიცით წმინდა ნიკოლოზის შესახებ და რას როგორიცია საზღვარგარეთ წმინდა ნიკოლოზის შესახებ ქრისტიანულ ქვეყნებში. Добрый вечер, госпожа Ивана. Здравствуйте. Вас от имени. Здравствуйте, госпожа Кэти. Школы грузинской идеи, извиняюсь. От волнения у меня немножко слова потерялись. Я очень рада. Приветствуют и поздравляют с сегодняшним днем. И мы просто говорили о каких-то рутинных делах, намечаем кое-что для... На сегодняшний день я предлагаю поговорить о наших представлениях, может быть, не совсем правильных, о Святом Николае, о Деде Морозе или Санта-Клаусе. В разных странах по-разному все обрастает легендами, и мне очень интересно, как мы... как в Болгарии дети и просто обычный народ, который не очень религиозен или не очень начитан, простой народ, что знает о Святом Николае именно в Болгарии, какие представления, какие религиозные легенды существуют об этом. Бабшебо, секундочку, я переведу детям, чтобы потом вам... Но через немножко, извини, дети, здравствуйте, я вас не вижу, но мне очень приятно с вами пообщаться. Кэти много говорила о вас, я просто по ее словам вас знаю, и очень приятно с вами сегодня быть вечером. С праздником Святого Николая, чудотворца. Называемого чудотворца. И увидим, почему он
чудотворцем называют. Извините, я немножко... Кэти, извини меня перед детьми, я хорошо не говорю по-русски. Ничего, все нормально, спасибо, да. Я переведу. Себе. Спасибо. И в Zoom никак, не очень разбираюсь, так что мне видно или не видно, я сейчас не могу, не знаю. И как... Вообще, бо чартет убрал духер хулия, а дамьяни уцхоели, чем могу ертаст, у Мария, да, минда гитар, но ты хлара завеса убре, ме, винцари, цитрусули, да, гитхраст у Марма. Шевталазе, чуэнст у Марс, ми улоце, минда Николозе, хсенебис дре, чуэнист у Мари гахлавт, Сохумис университетис профессори, славистикис факультетис лектори, асеве булгарули да картули культурис центрис дамаарсебели Калбатони Ивана Петкова, ромелиц ძალიან ბევრ ღონისძიებაში იყო და აწიც იქნება ჩვენთან ერთად. Შეიძლება მალე გაემგზავროს კიდევაც ქვეყნის გარეთ, დაუბრუნდეს ბულგარეთს, მაგრამ ჩვენ განვაგრძობთ ურთიერთობას და ეს ჩვენთვის უკეთესიც არის, იმიტომ რომ ჩვენ უფრო გვაინტერესებს ბულგარეთში ჩასვლა და გაცვლითი პროგრამების განხორციელება და ასე შემდეგ. ბევრი საინტერესო იდეები შეიძლება განვახორციელოთ. Მივულოცე დღევანდელი დღე და შევთავაზე, რომ უბრალოდ არა ესეთ ოფიციალურად და დაძაბულ ფორმატში, არამედ ძალიან ისე შვიდ გარემოში, ჩვეულებრივად ღია გაკვეთილის ფორმატში, მოგვიყვეს როგორი წარმოდგენა აქვთ ბულგარეთში წმინდა ნიკოლოზის შესახებ. Ძალიან სწორი წარმოდგენები და სწორი, ესე ვთქვათ, გადმოცემები ისტორიულად როგორ იყო. Კი არა, აი უბრალო ხალხში როგორი წარმოდგენაა, ვინც არ იცის ზუსტად როგორი იყო წმინდა ნიკოლოზი, თოვლის ბაბუას ტრადიცია საიდან მოდის, რატო უკავშირდება მას. მოგილოცათ ქალბატონმა ივანამ ყველას, ისიც მართლმადიდებელია, იმიტომ რომ ბულგარელები მართლმადიდებლები არიან. Да, ეხლა მინდა უბრალოდ ყველამ ქართულად, ან თუ იცით ინგლისურად, ან თუ იცით რუსულად, მიულოცეთ, ან მიესალმეთ უბრალოდ. Ჯერ მინდა რომ ნინი კანდელაკი ჩაერთოს, ნინიმ კარგად იცის რუსული, იმიტომ რომ რუსეთში ცხოვრობს, ნინი კანდელაკი ჩართე დედი, ისა რა ქვია, ეკრანი, მიესალმე და მერე სხვა ბავშვებიც ძალიან გთხოვთ, რომ მიესალმოთ ქართულად და მიულოცეთ დღევანდელი დღე თქვენი სიტყვებით, როგორც გინდათ. Чарт, мидит гелодебит. Здравствуйте, поздравляю вас с праздником святым Иван. Николай Чудотворца. Спасибо. Мас, мечтите, как это тоже дошли, его руслотнил. Диах, диах, радкнаунда, миди. Здравствуйте, поздравляю вас с Днём Николая, Святого Николая. Браво, браво, девочки. Аба картулад, висяц гиндат картулад ми улоцет, ми хутеба адамияни, ром улоцавт. Камарджоват ки улоцат Николозобас, бедняри икавит. Это уже на грузинском при поздравлении госпожа Ивана. Да, я... Мультилингвистически. Где спряталась я здесь момент, потому что дети, извините, но я потому что работаю в другом, на другой электронной платформе. Здесь меня видно или нет? Видно, видно. Ивана, я себе не вижу. Да, вас видно. Ну, хорошо. Видно. Да. Извините. Расскажи, пожалуйста, вообще очень кратко, чтобы просто дети поняли. Ага. Почему у вас есть традиция только Деда Мороза, Санта-Клауса, или и Санта-Клаус есть, и Дед Мороз отдельно, и Святой Николай отдельно, или это один и тот же персонаж? Да. Скажу впервые то, что вы все знаете, что... Кэти, помогай мне в русском. Да. Что Святой Николай – это христианский святец впервые, это один из самых важных, больших христианских, которые почитаемые христианскими народами. Значит, мы тоже православные, как грузины, и мы тоже
чествуем святый Николай Чудотворец. Я сейчас хочу вам показать, вы знаете икону святого Николая Чудотворца? Мы его чествуем 6 декабря. 6 декабря большой праздник у нас. Да, у вас, потому что для календаря скажи детям, что у нас новый календарь, и мы вместе с католиками чествуем, а много год тому назад, как вы чествовали 19-го, но просто так, может быть, 30 лет уже, да, да, мы чествуем на 6-го, чествуем, и знаете, что я хочу сказать, что первый празднично-ритуальный комплекс декабря состоит из трех последовательных дней. 4, 5 и 6 декабря у нас, а у вас с 16, 17, нет, 17, 18 и 19 декабря. Объединенных в священную триаду святых Варвары, Саввы и Николая. Наши предки воспринимали Варвару и Савву как двух сестер святого Николая, разных по темпераменту, но обязанных готовиться к его застолью. И игра слов есть такая в Болгарии с именами святых. Пословица «Варвара». Варвара кипит, печет. Варит, Варвара варит, ага. Савва печет, а Николай гостей развлекает и угощает. Это такое, такая дорога. Я переведу, а то дети сухи. Да, давай. Хорошо. Да. Баушебо, мокле, ძალიან საინტერესო традиция коньят. А ну, პირველ რიგში, მთავარი ის არის, რომ ჩვენ სავით, ისინიც ადრე იყვნენ ჩვენნაირად, ახალ კალენდარზე გადასულები, მაგრამ აი ამ დღესასწაულს 19 გემერს აღნიშნავდნენ ნიკოლოზობას, მაგრამ ეხლა უკვე საეკლესიო კალენდარი ძველი ყაიდით არ აქვს და როგორც კათოლიკეები ახალი ყაიდით, ანუ აღნიშნავენ ამას 6 დეკემბერს. Ანუ 13 დღიანი სხვაობა გრეგორიანულ და იულიანურ კალენდარშორის განსხვავება რომელიც არის ზუსტად ეს ქმნის იმ სხვაობას. ამიტომ გამოდის რომ ისინი 13 დღით ადრე აღნიშნავენ 6 დეკემბერს წმინდა ნიკოლოზის ხსენების დღეს. ჩვენ ვიცით რომ წმინდა ნიკოლოზის ხსენებამდე 1 დღით ადრე საბაგანწმენდელის დღე იყო და იმის წინ ბარბაროობა იყო. ჩვენს მარხვა გვაქვს ისევე როგორც სხვა დანარჩენებს, მარხვის დღეს ხსნილდება თითქოს ზეთიანი საჭმელით ბარბაროობას, ვიცით ხოლმე რომ მიანებს ვაცხობთ, ну ზოგან კიდევ სხვა რაღაცებს აკეთებ, დაახლოებით ანალოგიური ტრადიცია არის მანდ და ქონიათ ესეთი გამონათქვამი, რაღაცა ლამაზი ფრაზაა, რომ წმინდა ბარბარეო ხარშავს ფაფასო, ადრე ხარშავდნენ ხორბლის ფაფებს, ზუსტად ამ დღეს ჩვენი ხალხიც ხარშავდნენ და საბა აცხობს და წმინდა ნიკოლოზი კიდე უმასპინძლდება და საჩუქრებს უკეთებს ნუ ხალხსო. ანუ ეს ტრიადა, აი ამ სამი წმინდანის ხსენება, რადგანაც მიყვება 17, 18, 19, იმათთან კიდე 6, 7 რვა, თუ პირიქით უფრო სწორედ 4, 5, 6, ასე მიყვება მიწყობილა, ზუსტად ისე გამოდის როგორც ჩვენთან, მათთანაც ანალოგიურად ძალიან პატივსაცემი დღეებია. იქაც ეს უკავშირდება წინა საშობაო მზადებას და წმინდა ნიკოლოზი ერთ-ერთი ისევე როგორც საქართველოსთვის არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, ყველაზე ერთ-ერთი თაყვანსაცემი, ძალიან სახელგანთქმული თავისი ღვაწლიდან გამომდინარე წმინდანი. Всё, я закончила. Ну хорошо, а могу ли я сделать share screen, если успею, чтобы показать одну из самых старых икон святого Николая? На зелёный экран демонстрация. На зелёный share screen. Да, да. И момент. Ой,
Газиарепс. Извините, сейчас я. Но Кэти, сначала нужно, может быть, открыть страницу и потом. Давай, открывай. Вот так. И потом. Потом share. Потом share screen, да. Вот здесь. Да. И вот так и share screen. Если можно ли увидеть? Да, вот здесь. Пока у нас ничего не видно. Сейчас видно? Вот сейчас начинает, подожди. Сейчас у вас, сейчас Википедия. Википедия, да, вот хочу показать вот эту икону. Икона, вот видите, самая старая икона. Он родился в третьем веке в городе Патара в Ликии. Сегодня эта земля, это в Турции сейчас. Его похоронили в городе Бари в Италии. Его же перехоронили из Бара. Был там, но перехоронили. Было сейчас, да, может быть, да, но... А где сейчас его мощи? Они, знаете ли, Кэти, я думаю, что на очень много мест даже были такие раскрытия там в Черном море, поблизости до города Несебара. Есть в Болгарии есть такой остров маленький, который называется Святи Никола. Святи Никола по-болгарски, но Святой Николай по-русски. Но все равно я хочу. Вы видите эту икону, да? Ивана, сейчас у нас просто время заканчивается, я вынуждена новую ссылку положить. Вообще, по другу, это урева, да, ахал линкс давдебт, да, залиян кхот шемодит, им тарот кванцунда мухвет, смина Николозе. Я опять новую ссылку закину с кодами, мы опять зайдем, как и в прошлый раз, и мы, дети тоже будут обмениваться, что они знают. И как они знают? Бавшебо, ткуэн им иствис унда шемохуйдет, ро, ткуэн раицит, минда Николозис шесахебра, гагигият рац, агикитхият, ромели айкидан легенда, ромели арари, аямис шесахебро, висаоброт. Эхла дро гвец уреба, ори цути гуакс дарченели, да, амитом ар дамешалот, ძალიან гтхот, им торо саинтересу рагацеби, гуэлодеба ძალიან, каргит? Сейчас у нас, если время истечет и оборвется связь, мы заходим опять сначала, потому что мы должны дослушать ваш рассказ до конца, чтобы вы все, конечно же, по мере возможности кратко рассказали о Святом Николае и историях об этом. И наши дети тоже будут обмениваться информацией. Что в Москве? Может быть, впервые дети, а я потом же скажу. Хорошо, можно и так. Карги бавшебо, калбатони Ивана... ქთავაზობთ, რომ ეხლა ახალ ლინკს რომ დავდებ, მე ძალიან მაინტერესებს, თვითონ ბავშვებმა მოყვნენო, რა იციანო წმინდა ნიკოლოზის შესახებ და თოვლის ბაბუის შესახებ. Არეულია ეს ინფორმაცია. Და ამიტომ ჯერო ვუთმობო ბავშვებსო, მოყვნენო, დავდებ ლინკს, არ დამეშალოთ და მე თვითონაც გააგრძელებს. რაღაცებით ზუსტად იგივე არის, რაც ჩვენთან ვიცით. Сейчас я отключаю и приглашаю вас зайти. Эхла гавтишал, да, и сам შემოდით ძალიან. Хорошо. Всё.